შენში არის შექმნის ძალა. ადამიანს აქვს უნიკალური უნარი იფიქროს და იგრძნოს შეგნებულად. ეს უნარი არ აქვს არც ერთ სხვა არსებას იმ ფორმით, როგორც ადამიანს. და სწორედ ეს აძლევს ადამიანს ძალას, რომ შექმნას საკუთარი ცხოვრება, საკუთარი მიმართულება და საკუთარი რეალობა. რაც გინდა რომ მოხდეს, უნდა წარმოიდგინო არა მხოლოდ როგორც მომავალში შესაძლებელი, არამედ როგორც უკვე არსებული შესაძლებლობა, რომელიც ნელ-ნელა ფორმას იღებს. როცა სურვილს მხოლოდ შორეულ მიზნად უყურებ, ის შორეულადვე რჩება, მაგრამ როცა იწყებ მის წარმოდგენას, ისე თითქოს უკვე შენი ცხოვრების ნაწილია, შინაგანი მდგომარეობა იცვლება. სურვილი მხოლოდ მაშინ იწყებს განხორციელებას, როცა გრძნობ თითქოს ის უკვე შესაძლებელია, თითქოს უკვე ახლოს არის, თითქოს უკვე შენს გზაზეა. ფიქრი აძლევს მიმართულებას, გრძნობა აძლევს ძალას. როცა ეს ორი ერთდება, ადამიანი იწყებს სხვანაირად მოქმედებას, სხვანაირად არჩევას, სხვანაირად ხედვას და სწორედ აქედან იწყება შექმნა. შენში არის ძალა იფიქრო, შენში არის ძალა იგრძნო და ამ ორით შეგიძლია შექმნა ის ცხოვრება, რომელსაც გულით გრძნობ.